ამორჩეულთა სიების დაზუსტების კომისიამ ამორჩეულთა ერთიანი სიის მონაცემები წარმოადგინა კომისიის ხელმძღვანელის მამბო კაციდაძის განცხადებით. ძირითად სიაში სულ 3.385.844 ადამიანია, ხოლო მისამართის გარეშე რეგისტრაციის მისამართიდან მოხსნილი და გაუკვეველი მისამართის მქონე მოქალაქეების საერთო რაოდენობა 294.031. არჩევნებში 1292 პატიმარიც მიიღებს მონაწილეობას. ის ელექტრონული ვერსია კვირის ბოლოს იქნება ხელმისაწვდომი. კაციდაძის თქმით, აღნიშნული მონაცემები არ არის და მოქალაქეების საშუალება ეცლებათ უზუსტობის აღმოჩენის შემთხვევაში სიების დაზუსტების კომისიას 1 სექტემბრამდე მიმართონ. ძირითადი სიის მონაცემებში არის 3.385.844 ამომრჩეველი. ამომრჩეველთა ერთიან სიაში ასევე მისი განუყოფელი ნაწილი მისამართის გარეშე ამომრჩეველი არის 52.648 ამომრჩეველი. ამომრჩეველთა ერთიან სიაში რეგისტრაციის მისამართიდან მოხსნილთა კატეგორია, რომლებიც ადრე ვერ იღებდნენ არჩევნებში მონაწილეობას და ეს უფლება მათ ჰქონდათ წართმეული, საერთო რაოდენობა ამ კატეგორიისა არის 188.995 ამომრჩეველი. და კითხვის ნიშნის ქვეშ ამომრჩეველთა ერთიან სიაში ალბათ ვერ მოხვდება ამომრჩეველი, რომელიც არის გაურკვეველი მისამართებით და რომელთა საერთო რაოდენობა არის 42.310 ამომრჩეველი.